მე წარმოადგენ დიმელ ხალებს, ეგეთი პატარა ორგანიზაცია გვაქვს, მაგრამ ძალიან ისეთი ხმაურიანი შეგვიძლია. ორგანიზაციაც არის ჯგუფი ვართ, საინიციატივო ჯგუფი ბაღდათის რაიონ სოფელ დიმში, სადაც არასამთავრობოები არ არსებობენ, შემიძლია თქვა, ანუ არაფერი. ერთადერთი ქუთაისიდან არის ხოლმე ნამდვილად აქტივობები და ჩადიან ხოლმე ამ რეგიონში, არ არსებობენ, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დაცლი რაიონი, შემიძლია თქვა, და ჩემ სოფელში ყოველი მეორე ოჯახიდან ქალი არის წასული საზღვარგარეთ და ძირითადად ქალები არიან. მათ შორის ჩემი გამოცდილება და რეაქციაც იყო, რომ ძალიან ხშირად ეხა დაიწყო, მათ შორის სამეზობლოშიც რომ მოდიან ხოლმე, რა აი თქვენ ეხა აქტივისტები რაღაცა ოჯახებს გვიშლით და მე ვეუბნები, რომ რომელ ოჯახებს. მე ეთენ ოჯახი არ მახსოვს, 13 წელს ვიყავ, როცა დედაჩემ საზღვარგარეთ წავიდა და რო დაბრუნდა, რაღაც იმ ხელზე გაზრდილი დავხდი და ძალიან დიდი სიუცხოვის შეგრძნება მქონდა. და შესაბამისად ყველაფერს, რასაც ისე თავს მახოვენენ, შეგვიძლია ვთქვათ, მიმარჯვენე პერსპექტივიდან, ეგრევე ვაცემტვერებ ხოლმე და თქვენ დისკუსიის შემოსვლაც ზოგადად ისეთი გახდა, რომ აი რაღაცა იციაო თავიდანვე არგუმენტები მექნება და სხვათა შორის ძალიან ერთ-ერთი კარგი გამოცდილება რაც მაქვს არის მამის ასაკის კაცებთან, რომლებსაც ნაკლებად აქვთ ხოლმე დისკუსიის შესაძლებლობა და აი ესეთი რაღაცა თემებზე, რაღაც მაღალ მატერიებზე საუბრის და მოდიან ხოლმე და პირდაპირ ჩვენთან კამაჩი შემოდიან ხოლმე და რაღაცა ესეთი მიუხედავად იმისა, რომ ბევრი განსხვავებები არის მათ შორის ესეთ უნციესობებზე, მაინც ბოლოში ზოგ თანხდებით ხოლმე და ხელის ჩამორთვებით და მოკლედ იმ ერთი ძალიან კარგი მაგალითია მაგით, როგორ შეგძლია კონდეს მუდმივად კამათი და ბოლოს ხუმრობების დაშვათ ერთმანეთს. ეხლა ორგანიზაციის შემოკრება საერთოდ როგორ მოხდა, მე მგონი ეგეც საინტერესო იქნება. უბრალოდ სოფელში რო გადავედი, რაღაც ესეთი სოფელში გადასვლა ხომ არა რომანტიზებული, რომ აი ყველაფერი ჩამოიშორა თავის ხოლმე და რაღაც გმირი და რაღაცა. ჩემ შემთხვევაში სულ ამბობ ხოლმე და რაღაც სიუჟეტებიდან ჭრიან ხოლმე მაგას, რომ რეალურად мама ჩემს მოსავლელად დაუბრუნდი და ეს არის ჩემი როგორც ქალის მოვალეობა, რომ აუცილებლად უნდა მოუაროს რაღაცა და რა თქმა უნდა მე უნდა მოუარო სხვა ვინმეულის ხო, მაგრამ ნუ ესეთი მაგის თქმაც მინდა, რომ რეალურად მიხედავდი იმის თქო რა მიღწევები მაქვს და რა სოციალური სტატუსები და ის გამოს სხვა სოფელში თავიდან რაღაც სულ ესე წაშმიკრავდნენ ესე თქვა პატარა მიღწევების გამო, მიხედავთ ამისა რაღაცა ჩემს ცხოვრებას განსაზღვროს ჩემის ქესი და ის რომ უნდა ვიყო მომვლელი, ესე ვთქვათ, რაღაცა მშობლების, რაღაცა ოჯახის სხვა წევრების და ასე შემდეგ და ამ ნაწლებრივ განსაზღვრეს ჩემი სოფელში დაბრუნებაც და შემდეგ უბრალოდ არა დაასრულოთ. ერთ-ერთი ისახლი, რომელსაც ახლა შევნიშნე, იქ არის ჩემი რომანტიკა და ვცდილობ, რომ მე ეს გადავაქციოთ საოჯახო სასტუმრო და ამაზეც მოვყვები რა პრობლემებია რეგიონში, შესაძაც ხალი ცდილობს სასტუმრო გააკეთოს, რომელსაც ასე კარგი რეპუტაცია არ აქვს, ამ სასტუმრო სხვა რაღაცებისთვის არის და მაგასაც რა წინააღმდეგობები გქოს, მაგასაც საოცებად ვახსენებ და შევიკრიბეთ უბრალოდ 28 წლის ვიყავით მაშინ, 3-4 წლის ხალი და ან გოგო არ ვიცი მე როგორ გვიწოდებს და უბრალოდ გითხარ თქვენი პერსპექტივა, აი როგორ წარმოგიდგენიათ აქ ცხოვრება ან თქვენი მომავალი და ამ ორივემ თქვა რომ მე ალბათ ემიგრაციაში წავა. ეხლა ერთ-ერთი დედამთილი არის და მეორეს და, მაგრამ ეს ქალები აქ საკუთარ თავს ვერ ხედავენ და ერთ-ერთი მიზეზი რაც დაახსახელს არის ის რომ და სხვა ქალებსაც რო ვკითხე, ვინც უკვე წასულები არიან და პანდემიის დროს დაბრუნდნენ, რაღაცა ვიტყვე ძალიან გამიკვირდა, მაგრამ მაინც ძალიან ჩავწყვეგული ის იყო, რომ ჩვენი ყოფნა არის ერთგვარი ხარკი, რასაც ვიხდით ძალადობრივი გარემოსგან გამოშორებისთვის, ანუ მე თუ სახლში არ მეჩუბებენ, არ მიყვირიან და ამცემენ, სამაგერ ფულს ვაგზავნი ემიგრაციიდან და ამით ვაშოშმინებ მათ, მაგრამ აქ ძალადობრივ გარემოში ჩებიან შვილები და და სულ თავს დანაშავეთ გრძნობენ ეს ქალები, რომლებიც ემიგრაციაში არიან, რომ აი რაღაცა შვილები მიუატოვე და მოკლედ ძალიან მრავალ პრობლემას ესე ვთქვათ შევეჭიდეთ, მაგრამ თავად მიზანი იყო, რომ მოდი ჩვენ მაინც დავრჩეთ ამ სოფელში და ჩვენი ერთიანობით ვანახოთ, რომ აი ემიგრაცია არც არის გამოსავალი, იმიტომ რომ ეს ქალები, რომლებიც პანდემიის დროს დაბრუნდნენ, ყველა უკან წავიდა და ხუთი ქალი იყო ჩვენს უბანში და ხუთივე არა ერთი დარჩა, იმიტომ რომ ასაკი აღარ უწყობდა ხელს და ჯანმრთელობა. და ყველა დაბრუნდა, ანუ ამ ემიგრაციამ არაფერი სიკეთე არ მოუტანა ოჯახებს, გარდა იმისა, რომ
უბრალოდ დედამიწოდა რომ შვილი არ იყო მშიერი მეტი მათ შორის განათლების კუთხით იმიტომ რომ ვიცით რომ ახლა სტუდენტი რომ მოდის ქალაქში რამდენ ხარ და ჭირჭირდება ფინანსურით გარდა მათ შორის ემოციური და ძალიან ბევრი საკითხია და ეს სამი ქალი გავერთიანდით ახლა სოფელში ღია კინოთეატრი ქონდა ზაფხულში და მოკეთ კიდე რაღაც რაღაცები აქტივობები და მიუხედავად აი ამ მარტის გამოსვლების შემდეგ ძალიან ბევრი პრობლემისა და მათ შორის შემიძლია თქვა რომ აქტივისტები რეგიონებში პირდაპირ ჩამოშორდით საჯარო სივრცეებს მათ შორის ჩემი მთავარი პროფესია არის ციფრული ტექნოლოგიები და კომუნიკაციების მხრივ და ამ შემდეგ ვასწავლი და გამიუქმდა პირდაპირ ვიტყვი რაღაც ტრენინგები, რომლებიც დამიკვეთეს მაგალითად ქალაქიდან ორგანიზაციებმა. არ პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ სკოლაში არ შემიშვეს, მეორე სკოლაში მე თვითონ თქვი უარი, იმდენად დიდი პრობლემები შეექმნა პირველ სკოლაში ადმინისტრაციას და პირდაპირ მითხეს, რომ სიებია გადმოგზავნილი, ვინ არ უნდა შეუშვათ საჯარო სივრცეებში და მათ შორის სკოლაში. როცა ჩემი პროფესია მთლიანად ვერ ვიტყვივ აქტივისტ ჩამოშორებული, ეხლა მე თვითონ რომ ეგეთი ადამიანი ვარ, ეგეც უკვე აქტივიზმი ვასწრებ ამინახავს სიტყვა სოფოში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საჯარო სივრცეებს თვითონაც ჩამოშორდი და რაღაცებზე მე თვითონ თუ არ, იმიტომ რომ ადამიანების დაბალი გულის ადამიანები რომელსაც ხვდები რაღაც მომენტში რომ ხმარო უკანკალებს, როცა გელაპარაკები, ერთი თვის ციცოსხანერი კომუნიკაცია კონდა, მე ხვდები რომ ძალიან დაშინებულია, პირდაპირ შემიძლია თქვა და ამის გამო მოკეთ დანარჩენებს უსიამოვნება აღარ შეექმნათ, მე თვითონ თქვი უარი, თუმცა ხო არ ვაპირებ ბოლომდე რაღაცა ამ ყველაფერზე უარის თქმას, მაგრამ დროებით ჩამოშორდი თქვათ რაღაცებზე უარი თქმა მომიწია და მათ შორის მე შემიძლია თქვა, რომ ეგ არის პირდაპირ ეკონომიკური ძალადობა ჩემ მიმართ, იმიტომ რომ ეხლა სოფელში რო არა ვარ, თბილისში ვარ ჩამოსული, მისთვის რაღაც გავაკეთო და თქვა ტრენინგი ჩავატარო, ეს საშუალება რო არ მქონდა ფაქტობრივად ნულზე ვრჩებოდი შემოსავლის კუთხით, იმიტომ რომ ვცდილობ რაღაცები დასავლეთში ვაკეთო და ფაქტობრივად თუ კი შემოსავლის გარეშე მტოვებდნენ და საბოლოო შედეგი რა არის ემიგრაცია. ხო და ფაქტობრივად ის გამოც გავერთიანით ეს სამი ქალი მაგისკენ მიბიძგებენ. საბედნიეროდ მაქვს რაღაც გარკვეული კავშირები, რომ რაღაცა უშევრად დარჩენა არ მიმოქრება. ეს არის რაც მოგვიტანა ამ ბოლო პერიოდმა და ხო რაღაც ფასადური ვითომ გენდერული საბჭოები, ვითომ რაღაცა თანასწორებს ან რაღაც მეც ქონდა გამოცდილება და ახსოვთ ხა უბრალოდ თავიდან რომ მივდიოდი რაღაც შეხვედრებზე ну гендерულ საბჭოს ეს წარმოქმნილ ამბოსო დავიღალე ამდენი გენდერით და რომ ეს გადაწყვეტილებას იღებს იქ ხალხს და რომ ვეუბნები რომ აი შეიძლება რომ გენდერულ საბჭოზე რაღაც სტომას დაგესწროთ, არა, იქ გადაწყვეტილებები მიიღება და ეგ ოფიციალური არის, ანუ მეთქი აბა მერისთვის თუ გადაწყვეტილებებში არ ჩავერთე და მოკეთ აი ესეთი რაღაც ძალიან ფასადური ახალგაზრული საბჭოები შემიძლია თქვა რომ არის ძალიან ფასადური და ისენიც კი ვინც ერთვებიან და იქაური ახალგაზრდებს ცდილობენ რაღაცებში ჩაერთონ სოფელში და რაიონის მასშტაბით, ასევე თვითონაც ძალიან შეზღუდულები არიან და მუდმივად დაშინების პოლიტიკა მიმდინარეობს. ეს შემიძლია თქვა რომ არის ცენტრალიზებული, ანუ თქვა სამინისტროდან გადაცემული სიები და ასე შემდეგ და ჩემთანაც პირდაპირ საუბარში თქვა რომ ის ძალიან გულშემატკივრობ, მაგრამ აი ესეთი რაღაცა პირდაპირ ესეთი დავალება მაქვს. ხო, ამას გარდა მინდა აღვნიშნო რომ ეს საჯარო სივრცეებზე წვდომა არის პირდაპირი, რა ვიცი, ძალადობა, იმიტომ რომ არ შევიკრიბოთ მაგალითად და ეს წლების განმავლობაში მიმდინარეობს, მაგრამ მე საკუთარ თავზე გამოვცადე, როდესაც დავიწყე ბიბლიოთეკაზე მუშაობა, რომ განგვიახლებინა ისეთ ამორტიზებულ შენობებშია, მაგრამ ყოველთვის მეც ვიცი რა იყიდება აუქციონზე ერთ გამოტანილი ეხა მე პატრონი ყავს და ანუ რატო მოვაწყო სივრცე, რომელიც ისედაც წვიმა რომ მოდის წყალი დგას და საშინელი შმორის სუნია და ისეც რომ შევდივარ ძალიან დიდი დისკომფორტია, რატომ მოაწყო სივრცე, რომელსაც მომავალში დაანგრევენ და აგერ ორი წელია ჯერჯერობით არ დაანგრეულა, მაგრამ ყველა გზის მოკეტვა და ერთ-ერთი არის ის რომ შემიძლია თქვა რომ შიშსაც იწვევს ეს პირველი რო ხარ ამ და არიციან როგორ გეურთიერთონ და მათ შორის არიციან როგორ გელაპარაკონ ქალს და მე მგონი დრო ხომ აქვს და არიცი როგორ გელაპარაკონ ქალს, მაგალითად ჩემი სამაგისტრო ნაშრომი მიუძღვენი ამ სოფლად ცხოვრები ქალების გაერთიანებას და მათ კომუნიკაციას ასე შემდეგ და მან ქალებმა მითხეს პირდაპირაც ძალიან დიდი შოკი იყო, იმიტომ რომ 15 წელი დატოვებული მოგ სოფელი და მათ ესე ზაფხულად რომანტიკულად ჩავდიოდი ხოლმე, ქალებმა მითხეს რომ აი რა კითხვა დავსი რას ნიშნავს შენთვის სოფელში აქტიური ქალი, რომელიც გამოდის და თუნდაც სოფლის კრებაზე მიდის და პირდაპირ მითხრეს, ეგეც სიტყვა არ შეალალამაზებ ბოზი. და ამას უწოდებენ სოფელში მცხოვრებ ქალს, რომელიც ცდილობს რომ გამოვიდეს და
თუნდაც სოფლის კრებაზე თქვას, რომ აი ჩვენს ჭიხში გზა არ არის დაგებული და გზა, რომელიც ყველაზე საამაყო პროექტი არის, აი რო ვეკითხები სოფლს წარმოადგენს, რომ აი რა გიამაყებათ გზა, გზა, გზა და ეს გზები არ დამთავრდა ამ ერთ ციდა სოფელში. არა, არც ისე ციდა არ არის, მაგრამ მოკეთ მაინც. და მოკეთ პირადი ცხოვრება არის ის თემა, რომელსაც მანიპულირებენ ყოველთვის და რომ ვკითხე რა როგორ გაგაკონტროლებენ, როგორ ფიქრობ, რომ აი მაგათა წავედით ამ სოფლის კრებაზე, იქ რაღაც მოვთხოვეთ, იქ რაღაცას ვეჩხუბეთ, იქ რაღაცა გაცმუშტი რაღაცა კრიში გამოვიწვიეთ თუ რაღაც რაც იქნება. პირდაპირ არასოდ არ გვეუბნებიან, გვეუბნებიან ან მამების, ან ძმების, ან ქვრების მხრიდან. და ერთ-ერთმა გოგომა ის რაღაცა რაღაც ამბები რაღაცა რო გვაქვს ხოლმე თქვა, რომ მე რა კარგია, რომ კაცი ამყავს ოჯახშიო და მთელი ცხოვრება აგობდა, რომ ისე სულ მიდოდა ორი რაღაცა ისეთ ძლიერ და მე მიხვდე, ვიმე რა კარგი ყოფილა, აი გადაწყვიტა, რომ კარგი იყო, იმიტომ რომ არავინ სხვებისგან გასხვავებით არ ეწინააღმდეგება და რა შეეწინააღმდეგება, რომ სკოლაში ჰქონდეს ბიბლიოთეკა, ჰქონდეს სკვერი და საჯარო სივრცეები, სადაც რაღაც შეკრებას შევძლებთ. და მოკეთ რაღაცა ბევრი ისეთი პრობლემა იყო, რომ ხმარმა არ გამოუშვა ერთ-ერთი მათგანი თავიდან, რომ ვიკრიბებოდით და კიდევ არის ეგეთი, რომ რაღაცა ხა მე გასაგებია, რომ ფემინისტია ვარ, მაგრამ ნი კიდევ ძალიან კარგად ჩანს მოკეთ ამ ქალებისთვის რაღაცა კეთილდღეობა, იმიტომ რომ სამმა ქალმა გრანტი აიღო ამ პროექტში ჩართულობით და რეალური სიკეთეები, რასაც მეზობელიც დაინახავს, რომ იქ რაღაცა სათხური გადახურა, ეგეთი რეალური სიკეთეებიც არის და მიუხედავად ამისა, მოკეთ ეგეთი ფაქტებიც გვაქვს და რაც პირდაპირ ხა ეკონომიკური ძალადობაა, ხო? ეხლა შევეხები სასტუმრების თემას, ან ჩვენ გადაწყვეტთ, რომ გავეთანებული ყავით ეს ქალები და სხვა ქალები შემოვიკრიბეთ და ეხლა 20-მდე ქალი არის, ჩვენ გარშემო სხვა სხვა ღონისძიებებს ესწრება და მათი ღონისძიებებზე დასწრებას კი ძალიან ღირებული რაღაც არის ჩვენთვის, იმიტომ რომ ამ მიუხედავად ამდენი რაღაცა თქვათ ჭორის გავრცელებისა და რაღაც წინააღმდეგობებისა, ქალები სულ უფრო და უფრო გვემატებიან, კი არ გვაკლებიან რაღაც ღონისძიებებზე, გვემატებიან და მათ შორის სხვა სხვა სოფლებიდან გვირეკავენ წერენ, რომ იქნებ ჩვენ შევხვდოთ, იქნებ ჩვენთანაც ჩამოხვიდეთ და უნებით რომ თქვენ თუ შეძლებთ თვითორგანიზება, ჩვენ დაგეხმარებით. ანუ უკვე სხვა სოფლებს გაუჩნდათ ჩვენი იმედი, რაც თავიდან არ ყოფილა ჩემი მიზანი, უბრალოდ თვითდახმარება იყო და მე გამოვიდა, რომ სხვებსაც აქვთ იმედი, რომ შეძლოთ რაღაც დახმარებას, მათ დახმარებას და ხო დაუბრუნდები თემას, უკეთ მიზანი იყო, რომ სოფლა ცხოვრები ქალები, დიმში ცხოვრები ქალები გავაძლიეროთ აგროტურიზმის გზით, რომ ემიგრაციაში წასვლა აღარ იყოს ჩვენი ერთადერთი გამოსავალი. თუმცა აქ პრობლემა წარმოიშვა ის, რომ ქალებისგან სასტუმროს მართვა მიღებული არის მას შემდეგ, რაც ისინი რეპროდუქციულ არსაკს მორჩებიან, ესე ვთქვათ, და სექსუალური მიზიდველები აღარ არიან, ალბათ 55 წლის შემდეგ, და ეს პირდაპირ უთქვამთ ჩემს, რომ აი ახალგაზრდა გოგოები ხართ და რატო ეჭიდებით ესეთ საქმეს, რომელიც ძალიან მიუღებელია. ხო, ხო, ესეთ რაღაცებს, ესეთ რაღაცებზე რომ ლაპარაკობ, მე ამბობენ ხოლმე, რომ კაცო, ეგ ჩვენთან ხდება ეგეთი რაღაცები და არა და ხო, ძალიან ინტელექტუალურ გარემოში, ძალიან განათლებულ ხალხში და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს რატომღაც სულ სხვაგან ეძებენ ხოლმე ეგეთ რაღაცა პრობლემებს, არა და ჩვენ რაიონის გვერდით ვართ, ან ფაქტობრივად მიბმული ვართ ცენტრთან და იქაც კი ეგეთი პრობლემები არსებობს და ან სოფელში ახალგაზრდა გოგომ რო რაღაც სასტუმრო გააკეთონ, საკუთარი ეზოს რესურსი გამოიყენოს, ეგეც კი რეპუტაციული პრობლემაა. გამოსავალს მე ამ ყველაფრიდან იმაში ვხედავ, რომ რაღაცა ამ თემების გაშლა, მაგალითად ის, რომ მე ლაპარაკობ ემიგრანტი ქალების სახელითაც, იმიტომ რომ მაქვს უფლება, იმიტომ რომ რაღაცა დედაც ჩემი დღესაც ეხაც იტალიაშია და კი დავაბრუნე ცოტა ხნით, მაგრამ ეს პერიოდოდ გამექცევა ხოლმე და იქ რაღაცა საქმეებს აგვარებს და მე ჩამოდის. და ხო, რო გაიშალა ეს თემები და სოფლში ხან ქალებს რო ხვდები, იმის გარდა როდის თხოვდები და რაღაც ეგეთი პირადი საკითხები, მაგის გარდა წამოვიდა თემები, რომ აი მართლა ეგეთი არსებობს ეგეთი პროგრამები, რომელსაც შენ ლაპარაკობ, აბა როგორ შეგვიძლია, აი რაღაცა უცნაურობა, რომ ვენახის გაშენება მინდა და აბა გამირკვია რა შეიძლება იყოს და მოკეთ მე მაგაში ხედავ ეს გამოსავალს, რომ ვთქვათ ძაფები გაიბა იმ აუდიტორიას შორის, რომელსაც მაგალითად ძალიან ბევრი ღირებულება მაშორებს, თუნდაც რაღაცა ასაკის გამო, ცხოვრებისეული გამოცდილების გამო და ამ ადამიანების შემოკრება მიუხედავად იმისა, რომ აი როგორც თავში ვახსენეთ, ძალიან ბევრი დისკუსია გვაქვს ხოლმე და ბოლოში მაინც ვერ თანხდებით, იმიტომ რომ არც მე ვთმობ და არც ისინი, მაინც რაღაცა ისე გაერთიანების ძაფები არსებობს და ეგ გამოდის იმ სიკეთიდან, თუნდაც
აი მაგალითად ღია კინოთეატრი როქონდა შარშა მოწყობილი სოფელში, მე მშობლები წერდნენ რომ აი რას უშვებით ამ ბავშვებს ამ ღია კინოთეატრში, არა და მუთმივს ვაჩვენებდით დიდ ეკრანზე რომ აჟიტირებულ ბავშვებს ვერ ვაძინებთ, იმდენად ბედნიერები არიან, იმიტომ რომ ბავშვებმა პირველად ნახეს დიდი ეკრანი და პირველად ნახეს რა იყო კინო, რა იყო თეატრი და არასდროს არ უნახავთ ამ სოფელში და აი იმიტომ რომ არ არსებობს უბრალოდ სივრცე სადაც ეკრანს შეიტანხა და ამიტომაც ღია და ხურული არა გვაქვს სამწუხაროდ. და მოკეთე ის მშობლებმა თვალთი დაინახეს, ახლა სულ მეუბნები წერე როდის იქნება რაღაცა და სულ არ ხომ მოლოდინი ამ სიახლეების და მოკეთე ამ ხალხის ხარდაჭერის იმედი ყოველთვის მაქვს მიუხედავად იმისა რომ თავიდან უბრალოდ სამი ქალის ინტერესებით დაიწყო ეგ ყველაფერი. და ხო, კიდევ რაღაცა ეთი სოლიდარობის რაც შემიძლია მაგალითად შემიძლია თქვა, ემიგრანტმა ქალებმა შემოგთავაზეს, რომ აი ფულ ჩაგირიცხავთ, რომ კიდე გააგრძელოთ ეგ რაღაცები, რასაც აკეთებთ და ჩვენთვის განსაკუთრებით ესეთი შთამბეჭდავი იყო ეგ, რომ ის ქალები, რომლებიც საკუთარ თავზე ვერ გამოდიან იმ სიკეთებსაც ჩვენ მაკეთებთ, იმიტომ რომ ეთი 10 წელი კიდევ იქ იქნებიან როგორც მინიმუმ და სიბერემდე სანამ შეეძლებათ, რაღაცა გთავაზობენ მუდი ხარდაჭერას და ალბათ ამ ზაფხულში მივიღებთ კიდეც მაგ ხარდაჭერას, მიხედავთ იმისა, რაკამდე ცდილობთ რაღაცა ეს მოხალისეობრივად გაგვეკეთებინა და ხო, დანარჩენი, რა ვიცი, იმის იმედი, რომ ადგილობრივი თუნდაც ხელისუფლება შეძლებს ჩვენს გამოწვევებს უპასუხოს ან რა ვიცი, ნორმალურად მაინც უპასუხოს რაღაცებზე, არ მაქვს, იმიტომ რომ ყველაფერი არის ძალიან ცენტრალიზებული და ძალიან ცენტრიდან მიმართება ნებისმიერი აქტივობა, მათ შორის ლილი ფულარიანი ციფრული კომუნიკაციების ტრენინგს ჩაატარებს თუ არა ბაღდათის კულტურის სახლში. ძალიან დიდი მადლობა ლილი, ძალიან საინტერესო მოხსენება ქონდა და ეს გამოცდილება. ეს დავამატებ, ძალიან კარგად და პოზიტიურად მოქმედებს ესეთი დიდი მანქანა რო გაჩერდება ჩემს ეძოსთან და იუნისეფი ან რაღაცა რო აწერე და გაიო ჩამოვიდა რაღაცა ეგეთი და აუ და მე მეორე დღეს გავდივარ უკვე ცოტა სვანები დაანგივარ სოფელში და მაგიტო მეთმაეთა მისვლა მოსვლა რო ვიქონიოთ ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე უწევ რეკომენდაციას ხო ამ საფოსი კი ჯიპებს რა საუკეთესო დაიქირავთ ერთი დღით ერთი საათი რა ვიცი რაღაცა დიდი დიდი მანქანით ამერით მომაკითხეთ თუ გინდათ სოფოში ქალები გადავრჩეთ და რეკომენდაციას უწევ რომ სოფოში მაჩალი ჩემს ეძმა ჯერ არ გახსნილა ეს მე-19 საუკუნის ხის სახლია და კიდე кайხანი მოუნდებით მაგის რესტავრაციას თამუნას ჩემს მეზობელთან აქვს უკვე სასტუმრო და ამ ზაფხულში შეგძლიათ ჩამოხვიდეთ და გესწრაფთ ან რეკომენდაციები დაგვიწიოთ მეგობრებში და ასესავებში და აქვე ფასიანი რეკო რომ მას უფასოდ გაიჟღერა მადლობა ძალიან დიდი